2008 წლის შემდეგ ცხოვრობ ქალაქ გორში. ძალიან რთული იყო ომის შემდეგ უცხო ქალაქში, ჩემთვის უცხო ქალაქში ცხოვრება, სადაც თუნდაც ერთი ნათესავი და მეგობარი არ მომეპოვებოდა. თვით გარდაჩენის ინსტინქტი ჩამერთო, რომ მე რა რომ მე ვიყავი დევნილი და ყველაფერი დავკარგე. გადავწყვიტე დამეწყო მცირე ბიზნესი. არ შეუშინდი ბევრ სირთულეს, რაც იმ დროისთვის მე გამაჩნდა. სულ რაღაც ერთი საკერავა მანქანით დავიწყე საქმიანობა და 6 კვადრატული ფართით. და ეტაპობრივად ვცდილობდი განვითარებას. ამ ეტაპზე ჩვენ გეგმავთ ჩვილი ბავშვის სამოსის წარმოებას. და შემდგომში იმ ნარჩენების რაც იმ წარმოებას მოყვება არ მოხდეს სანარგო უნაში, არამედ სხვა საქმიანობაში გამოვიყენოთ. ძალიან დროული იყო ჩემ შემთხვევაში. გამომდინარე იქიდან, რომ ახალ საქმეს ვიწყებდით და მოხდა ისე, რომ აი თანხვედრა მოხდა იმ ცოდნის მიღების და ახალი საქმის დაწყების. დიდი მადლობა ორი ჯგუფს იმისთვის, რომ მის რჩეული მე გავხდი ამ 6 ქალ მეწარმეს შორის. ეს ძალიან დიდი პატივი იყო ჩემთვის. მაგრამ როდესაც ცხოვრობ რეგიონში, ხარ დევნილი, ხარ ქალი, ბევრ პრობლემებს აწყდები. აქედან გამომდინარე, კარგია, რომ ბევრი კაი პროექტი იყოს ქალ მეწარმეებზე, რომლებიც ცხოვრობთ რეგიონებში. ოპი ჯგუფი ერთ-ერთი პირველი იყო, რომელმაც პროექტში ჩართვის და მხარდაჭერის სურვილი გამოთქვა. კომპანიამ ზუსტად შეაფასა შედეგები, თუ რა მნიშვნელოვან შესაძლებლობებს მისცემდა პროგრამა მასში მონაწილე მეწარმე ქალებს. ოპი ჯგუფი გამორჩეულია საქართველოს ბაზარზე სოციალური მიმართულებით. გვიხარიან და ვიმედოვნებთ, რომ ჩვენი ერთობლივი ძალის ხმევა შესაბამის როლს ითამაშებს კერძო სექტორში ქალთა გაძლიერების მიმართულებით.